მოგესალმები შარკებო, მე ირაკლი ვარ და წარმოგიდგენთ კომპიუტერული თამაშების მწარმოებელ კომპანიას Onyx Wings Studio-ს. ეს ნისლი მუსიკა და ანიმაცია რაც იხილეთ არის ჩვენი პირველი თამაშის, Mist Color-ის გაცოცხლებული ატმოსფერო. აი ესეთ იდუმალ და მისტიკურ გარემოში მოთამაშეს უხდება დაბრკოლებების გადალახვა, ამოცანების გადაჭრა და ემოციებთან თამაში. ამ დროისთვის Mist Color-ი არის დემო ეტაპზე და გეგმავთ გეიმინგ ინდუსტრიაში შესვლას. რაც შეეხება გუნდს. გუნჩი ყველა გეიმერები ვართ. თამაშობთ ბავშვობიდან და საკმაოდ კარგად ვიცნობთ ამ სფეროს. ერთმანეთი თავისუფალ უნივერსიტეტში გავიცანით და აქვე გაგუჩნდა იდეა, რომ შეგვექმნა თამაში. მაგრამ ჩვენ დაკვირვებით, აზლ პლატფორმ მიმართულებაში ბაზარი საკმარისად გაჯერებული არ იყო. ინდუსტრიის სპეციფიკიდან გამომდინარე, ასეთი სტილის თამაშები მომხმარებლის მხრიდან დროის დიდ ინვესტიციას არ მოითხოვს. სწორედ ამიტომ ჩვენც მრავალი სხვა მოთამაშის მსგავსად, კარგი და ხარისხიანი თამაშის დასრულების შემდგომ გუჩდებოდა სურვილი, რომ გვეპოვა მსგავსი, მაგრამ მსგავსი არ ჩანდა, რადგან ბაზარზე საკმაოდ მცირე არჩევანი იყო. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ შეგვესწავლა ამ მიმართულებაში პოპულარული თამაშების წარმატების საიდუმლო და თავად შევქნა აზლ პლატფორმერ თამაში. ჩვენ დაკვირვებით ეს საიდუმლო მდგომარეობს შემდეგში: კარგი გეიმპლეი, დიზაინი, შინაარსი და მუსიკა. როგორც წესი, ასეთი თამაშების შემქმნელი სტუდიები მცირე ბიუჯეტის გამო ცდილობენ ფულის დაზოგვას. ამას კი იმით ახერხებენ, რომ თამაში არ აქვს ორიგინალური მუსიკა ან ისტორია და ასე შემდეგ. ჩვენ კი გადავწყვიტეთ, რომ შეგვეკრა ისეთი გუნდი, სადაც თითოეული წევრი იქნებოდა კომპეტენტური ამ მიმართულებებით და არაფერზე უარის თქმა არ მოგიხდებოდა. ასეს მოვიქეცით და ვფიქრობ, ყველაზე მაგარი ჩვენში ალბათ მაინც გუნდისა და ინდუსტრიის ურთიერთკავშირია. ერთია, რომ გვესმის, რას ვაკეთებს და ვის უნდა მივყიდოთ პროდუქტი, და მეორეა, რომ ვამჩნევთ ინდუსტრიაში არსებულ სახასიათო კონკურენციას. რაც უფრო მაგარ და პოპულარულ თამაშს გამოუჩვენენ ჩვენი კონკურენტი კომპანიები, მით უფრო მეტია შანსი იმისა, რომ მათი დახურვის შემდგომ კმაყოფილი მომხმარებელი დაიწყებს მსგავსი ზიებას და მოვა ჩვენთან. ანუ ესე შემთხვევა, როცა კონკურენცია საჩვენოდ მუშაობს, და ეს შანსი აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ. 150 მილიარდიანი გეიმინგ ინდუსტრიის 10 მილიარდიანი წილი სწორედ აზლ პლატფორმ მიმართულებას უჭირავს და ეს ბაზარი არის მზარდი და დინამიური. შარკებო, ჩვენ გთავაზობთ ასე წინადადებას 250.000 ლარი კომპანიის 10% სანაცვლოდ. მადლობა, ძალიან საინტერესოა. ერთი კითხვა მაქვს. ეხლა რაც ნახეთ აქ მუსიკაც ყველაფერი როგორც აღნიშნეთ, მთლიანად თქვენი გუნდის შექმნილია? ამ შემთხვევაში ჩვენს გუნდში არის 6 წევრი, ძირითადად თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტები და კურსდამთავრებულები, მე ყველაზე უმცროსი წევრი ვარ 20 წლის. გუნდში ყავს ორი მხატვარი და დიზაინერი, რომლებიც ტაბში ხატავენ, უშუალოდ აი ამ ვიზუალურ მიმართულებას ამუშავებენ. ყავს ერთი დეველოპერი, რომელსაც ეს არსებული ნახატები და ნამუშევარი უკვე გადააქვს პლატფორმაზე და უკვე აპროგრამებს ამ ყოველივეს და ლოგიკას და ფიზიკას აძლევს ამ თამბავს. ყავს ასევე კომპოზიტორი და კომპოზიტორი, რომელიც ქმნის მუსიკას და კოორდინატორი და ასევე კრეატიული მიმართულების ხელმძღვანელი, რადგან ასეთ როდესაც ასეთ თამაშზე მუშაობ, უნდა იცოდე თუ რა ხდება, რა საკეთებია შენი კონკურენტები, რამ გაამართლა, რამ არ გაამართლა და მე ვარ გუნდის მეექვსე წევრი, რომელიც ძირითადად პასუხისგებელი ვარ თუ როგორ შევა და როგორ გავა კომპანიაში ფული და ეს ექსკაციანი გუნდი ვარ, ასევე ორი მრჩეველი ხავს. რამდენ მოხმარებაზე ფიქრობთ, რომ სიტყვაზე გახვიდეთ და აი მონიტიზაციის სქემა? მე ჩვენ ჰოლდინგში ყავს ერთი სტარტაპი, რომელიც ამ მიმართულებით არის და ყველაზე რთულ პრობლემას, რაც ვაწყდებით, არა პროდუქტის გაკეთება არის, არამედ მომხმარებელზე გასვლა და მათთან ხის მისვლენ. აი მაგას როგორ ფიქრობ და მაგის მონეტიზაციას როგორ აკეთებ? კი ბატონო, ჩვენი მსგავსი ტიპის თამაშები რაც არის, გვაქვს სტატისტიკური ინფორმაცია იგივე Steam Spy და ასეთი ტიპის პლატფორმებიდან, რომ პესიმისტურ შემთხვევაში თუ თამაში ვერ გაცდება ლოკალურ ფარგლებს, 50000 ასლამდე მაინც იყიდება. ხოლო თუ პოპულარული ხდება თამაში და მსოფლიო მასშტაბით გლობალურად გადის, უკვე აქ საუბარია 1 მილიონ, 2 მილიონ, ან საერთოდ 5 მილიონ ასლზე, როგორებიც არის Limbo, Inside, აი ესეთი Playdead-ის. ერთი, მე შემოგთავაზებდი ეს პირობას. 250 ლარი ჩემი აზრით არ გეყოფოთ. და მე თუ შემოგიერთებით იმ პირობით, რომ X Studio, თქვენი სტუდიო, თუ მაგრები ხართ, თუ კარგები ხართ, სხვა თამაშებსაც გააკეთებთ. და იღებთ B2B შეკვეთებს. რო თქვენი თავი ერჩინოთ, გამვითარდეთ როგორც ბიზნესი, არა მარტო მაგ თამაშზე, იმიტომ რომ ეგ თამაში არის 03 game, როგორ არის 03 game ქართულად? არაფერს ვარ თავს. შეიძლება 0 და 1 იყოს, შეიძლება თუ ვერ გაკაჩებ თამაშს, დაიკეტება თქვენი ბიზნესი. გამიგე? და ეს ბიზნესი უნდა იყოს, ეს თამაში უნდა იყოს დამატებითი ბიზნესი, სტუდიოსი. და სტუდიო უნდა იყოს თავისუფალი, როგორც სტუდიო ისე უნდა იმუშაოს. გეთახმებით. და მაგითომ მე შემოგთავაზებ 250 ლარს ჩავდებ 50%-ისთვის. და ორ კლიენტს მე მოგიტან პირველ დელიცაში. და ეს როგორ გასახებათ, ანუ კლიენტი B2B ბიზნესესა უბრალოდ, ხო ალბათ? და აი როგორ, ანუ ის მოდის თავის კრეატიული იდეით და უკვე თავს თამაშს. კი. და თქვენ აკეთებთ ამის დეველოპს. დიზაინს თქვენ გააკეთებს?
დიზაინი, ბიზნეს ლოგიკა, მონეტიზაციას ყველაფერს ეს თავ შევქმნით. და ონლაინ გეიმინგი უკვე 15 წელზეა მაგ სფეროში ვარ და არ არის პრობლემა, მაგას ჩვენ თვითონ შევუკეთებთ. მე საინტერესო წინადადებაა და ვაფასებ, თუმცა 50% ზემეთაც დიდი ზღვარია ჩემი აზრით. 59 იყოს. რო კონტროლი მაინც თქვენი იყოს. ერთ პროექტზე მოხვედით და ერთ პროექტზე ითხოვდი დაფინანსებას. სამი პროექტით მიდიხართ, პარტნიორით, რომელიც ამ ბიზნესშია, რომელიც არ მოგაკლებთ, ანუ გაყიდვებზე თქვენ ამაზე ზრუნვა აღარ დაგჭირდება, თქვენი გუნდი 100%-ით გაიზარდა. აი, მე მარტო მე მეჩვენება, რომ მაგარი და მიდიხართ კომპანიით. კომპანიით. არ მგონია რომ შემდგარი და პარტნიორის ბიზნესი. არ მგონია რომ უარი უნდა თქო სამწუხაროდ. ეთიკა გინდა. თუ პლარიო მიგინდა და ლუბეი კომპანია რაც უნდა იყოს, რომელიც არ უნდა იყოს, რამდენად დიდიც არ უნდა იყოს. ყველგან შეგახვედრებ ერთი ტელეფონის ახლოს. ბიზნესია და მინიმალური წელი რა არის? აი, რაზე შეგიძლიათ შე 50 ხო გითხრეს და ეხა. 59 შეიძლება. კონტროლი მაინც თქვენი იქნება. ანუ მე დაბალ წილზე უფრო დავთანხმდებოდი თუ გავიყოფთ სხვა შარქებთან ერთად, იმიტომ რომ მენის საჭიროებას ხედავ ამ ამბავში, იმიტომ რომ აშკარად ჩანოფიქში აქ რაღაც. ეხა წარმოიდგინე ვითომ მიიღე 9.5 მილიონის ლარის საფინანსება. იმიტომ რომ ეს ორი კლიენტი ხო გადაგიხდის? იგი მესმის. ძალიან მარტივადაა საქმე. ერთი იქნება თუ ორი თუ სამი ადამიანი ჩვენ ხრიდან ამაზე მოდი, ჩვენ დავიტოვებთ რაღაც რამოდენიმე წელს როცა გასული იქნება, ჩამოყალიბდებით. ან კი, ან არა, თორე ხა 20-50 ვერ გახდება თუ ვერ დაინახავ დიდ სურათს, რომელსაც ეხლა გთავაზობენ. აჰა, ესმის. აურე კომაში მეყვა. კი, აბარა, აბარა. დროებით. ორას 50000 სტარზე თანახმარი, თუმცა 50% ისაანსკოთ ოღონდ. აქ კიდე ერთი ის მომენტია, რომ B2B-ს გერმავენ, ანუ პირველ წელს მოიყვანენ ორ კლიენტს, რომელიც საკმაოდ მაღალ თანხს გადაიხდის და თამაშს შეუკვეთავს. დიდი ხანია მინდა რომ საქართველოში შევქმნა სტუდიო. დემო კარგად არის გაკეთებული. კი, შეფუთულიც კარგად იყო, იმიტომ რომ სანამ შემოვიდა მე უკვე ძალიან ინტერესით შევლო. კი, 50 თუ თქვა შენ თუ ხარ მზად და შენ თუ ხარ მზად, სამივე შევიდეთ, სამივე ავაკეთოთ რა. 50-ზე თუ ოკეია, 3-ზე გავყავთ? ხო, კი, გააჩვენეთ და არ ვიგულდი რომ 20%-ს ავწდებოდით, მაგრამ შემოთავაზება ისეთია, თულია უარი თქვა. მაგრამ მე ფიქრობ მე სხვა რაღაცა მაგ თავში რომ თუ ეს ამას არ დაეთანხმა, ესე იგი ჩვენ გერებულებას ის ვერ ხედავს რა. ვერ ხედავს. 59 იყო ბოლო რაც ფიქრობ და სხვა შაკებმაც ფიქრეს რომ ვაჭრობას აქ უკვე აზრი აღარ აქვს. ანუ არ ვიცი თუ თანახმა იქნებით 50%-ში რო გავყავთ, მე მგონი მოდი ჩვენ 55 შემოვთავაზოთ. რო 15 იყოს. იცი რა არის, ანუ თვითონ თანხა რაც არის 250000, ჩვენი ბიზნესი რაც არის ამ თამაშის კვალსაზრის ვიყავთ. 500 ფუტკასთან დარეკვა? ო, ერთთან და უცებ. მოგეთ ვიფიქრეთ. და ისი თელის ღარიაზე ცაუბრობდით ანალოგიური მითხესაც თქვენ. იდეაში რომ არ იყოს B2B შემოთავაზება, კაცრად ვიყავი გაფრთხილებული რომ 20%-ზე არ წავდოდით. მაგრამ როგორც თქვენ აღნიშნეთ, როგორც თქვენ შემოთავაზეთ, ეს უკვე ნიშნავს ბიზნესის და ამ თამაშის სტუდიოს სხვა ეტაპზე გადაყვანას. ამიტომ ფიქრობთ რომ 59%-ად თანახმავართ ამ გარიგებაში. გავყვეთ. ჩვენც მაგარი გადაწყვეტილება. ოჩახ ირაკლი, ოჩახ. ესე იგი გონიერი ხო? ორი ვიჟენი მივოცავს. დიდი მადლობა. გადაწყვეტილება მანათანაც გონიერი ხამს გარეჯერი. წარმოიდგინე ბოლოსები. გივოცავ? სოსო, ერთ ოპერაციას მოგავაკეთე. დაჩი, ოჩახ. დაჩი. ოჩახ. მუსიკამ ძალიან იმოქმედა. ხო, მაგარი მუსიკა ედო თავში მოკონ. ნამდვილად ძალიან იმოქმედა წარმატებული. წარმატებული. საქართველო იყო თქვენ და შეფასება. დიდი მომავალი გაქვთ. შრომა ყოველთვის ფასდება. ისურვებთ პროფესიულ წინსვლას, მატერიალურ კეთილდღეობას და ბევრ წარმატებას. საერთოდ არ ვიგულე ეს რეალიზებას, 50% კი არა, 20 არ უნდა გავცხადოთ, მაგრამ ესეთი შემოთავაზება მართლა იმას ნიშნავს, რომ პროფესიონალები არიან, ბიზნესი კარგად ესმით და ჩვენი გუნდი ახალგაზრდაა და შესაბამისად ესეთი ბიზნეს ხედვების მქონე ადამიანი ზუსტად ისი ყოველას გვჭირდებოდა. ამიტომ რთულია რომ ამაზე უარი თქვა და ძალიან დიდი ერთი მივდივარ ახლა სახლში.